მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგშეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ სამშაბათი დღის პროგნოზი. თუ როგორი იქნება სამშაბათი დღე თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. რას გეგმავთ? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენი ჩანაფიქრი სამშაბათი დღისთვის. რამის ყიდვას თუ აპირებთ და რამდენად გამართლებულია მისი ყიდვა, რაც გაქვთ ჩაფიქრებული შეხვედრები, დიალოგები და ასე შემდეგ. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ, ვისვისაც მომაწვდის ტარო ინფორმაციას. კარგით, პირველი ვარიანტი. სამშაბათი დღე. ზოგადად, როგორ ხედავს ტარო სამშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის? აბა ნახოთ. ვაუ, რა ხდება ეს? სიფსხილისკენ მოგიწოდებთ ჩემო კარგო, ეს არკანი რაღაც, ეს არის არკანი, რომელიც ელა მართლა ბეწვებიანი და მართლა რქიანი კაცი კი არ არის ეს. ეს არის უბრალოდ რაღაცა ხიბლში არ ჩავარდეთ, რაღაცის ზეგავლენის ქვეშ არ მოექცეთ. ეს იქნება სიყვარული, მოწონება, ხიბლი რა, ზოგადად ფული, დიდი ფული, რაღაც, აი რაღაც ისეთი რაღაცა, რასაც თქვენ ნახავთ, გაიგებთ, გემოს გაუსინჯავთ და აი რო თქვენ კიდევ მოგინდებათ და ასე შემდეგ და რო ვეღარ დააღწევთ მერე თავს. აი ეს ისეთი რაღაცა. კარგით, არ შეგეშინდეთ, ყველაფერი კარგად იქნება. პირველი ვარიანტისთვის სამშაბათი დღე. ნახოთ აბა პირადი ურთიერთობები როგორ ხედავს. პირად ურთიერთობებს. დემონი საერთოდ არის ეს, რომ ასე იგი დემონური ზედმეტი, ზედმეტობა, ყველაფერი არის ეს დემონური, დემონური გრძნობებით შეპყრობილობა. ეს არის ზედმეტობა. გესმით? ზედმეტი სიყვარული, ადამიანის ზედმეტი სიყვარული, მაგალითად ფულის ზედმეტად სიყვარული, ნარკოტიკების სიყვარული, აი რასაც ადამიანი ძნელად აღწევს თავს. გესმით? აი ზედმეტობა არ ვარგა, ზედმეტობა. ზომიერება კი ბატონო. ზომიერება, ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. გამოიჩინეთ ყველაფერში ზომიერება და ყველაფერი კარგად იქნება. კარგით, პირველი ვარიანტისთვის სამშაბათი დღე, პირადი ურთიერთობები. ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო პირველი ვარიანტისთვის პირად ურთიერთობებს. თქვენ პირად საკითხებს რა ხდება? აბა ნახოთ პირველი ვარიანტისთვის. ნახოთ აბა ვის ინფორმაციას მომაწოდებს ტარო. პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის. მინდა გითხრათ ჩემო კარგო, რომ რაღაცა მთავრდება პირად ურთიერთობებში. არ არის გამორიცხული, რომ თქვენი ურთიერთობა დასრულდეს სამშაბათ დღეს და ძალიან კონფლიქტურად. კონფლიქტურად. ეხლა არ შეგეშინდეთ, ეს ყველაზე კი არ რეზონირდება. თვითონ მიხვდებით თქვენ თვითონ, ეხლა ვისაც აქვს ძალიან ესეთი მშვიდობიანი ურთიერთობა, იმაზე რატო შეცრულდება ეს, ხო? რატო რეზონირდება? თქვენ თვითონ მიხვდებით. აი ვისაც მაგალითად ისეთი უკვე ისეთი ურთიერთობა აქვს, სადაც სიყვარულიც განელებულია, უკვე აი რო იტყვიან ყანყალებს ეს გრძნობა, ეს ურთიერთობა რაზე დგას, თვითონაც არიციან, ხო? და ეს კარტი იმათვის არის. ესე იგი, აქ ჩანს, რაც არ უნდა ეცადოთ თქვენ, ამ ურთიერთობას ვერ დააკავებთ. ეს არის კონფლიქტური ურთიერთობა. ვნახოთ აბა ამ ურთიერთობაში თქვენ როგორ გხედავთ? თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ გხედავთ? და რომ ამ ურთიერთობაში თქვენ გხედავთ როგორც აი გამოუცდელ ადამიანს, გამოუცდელი ცხოვრებაში, რომ არაფერი არ უნახავს და თქვენ შეიძლება ჩაითვალოს, რომ თქვენ ხართ მსხვერპლი აი ამ
ამ პიროვნებისთვის, ამ პიროვნებასთან მიმართებაში თქვენ ხართ მსხვერპლი. ვნახოთ როგორ აღწევთ თავს თქვენ. თქვენი ემოციები გამოჩნდა. Ну, ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ რა ცუდ ინფორმაციებს გვაწვდით, აი მე რა ცუდია, ისა, ესა. Чему карго, мне гони, ხვდებით, რომ რაც ამოდის, იმას ვამბობ. Აი ნახეთ, თქვენი ემოციები, დაუსვის შეკითხვა ამოვიდა ეს. Რა გავაკეთო? Თქვენი ემოციები არის აი ესეთი სევდა და არიცით როგორ მოიქცეთ? Არიცით როგორ მოიქცეთ? Савсе ხართ სევდით. Каргит, ам уртиертობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს აბა ეხლა. Ам уртиертობის გაგრძელების პერსპექტივა ორი არ განიხომ არ არის. Ара. Ам уртиертობის გაგრძელების პერსპექტივა ძალიან შორს არის რეალობასთან, რომ ეს გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. გამოსავალის არ ჩანს. Თქვენ გინდათ, მაგრამ არა, არ გამოდის. იცით რა, აი ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. Ам პიროვნების გრძნობები. Იცით იყო ამ პიროვნების გრძნობები, მაგრამ დღეს ხართ დისტანციურად, აი ესე როგორც არიან დაშორებულები, შეყვარებულები. დისტანციურად და ამ თქვენც სხვადასხვაშორის და ამ პიროვნებასაც გაქვთ სხვა შანსიც კიდევ. Სხვა შანსიც და რას გადაეკიდეთ ერთმანეთს ვერ გავიგე. სხვა შანსიც გაქვთ, გაახილეთ თვალები, იქნებ მასთან უფრო ააწყოთ ცხოვრება, რას დაანჯავთ ერთმანეთს. მოკლედ აი ესეთი ესე გრამდენად როგორ მოსწონს ტაროს ეს თქვენი ურთიერთობა სამშაბათი დღის გადასახედიდან. აბა ვნახოთ. აქ ჩანხართ თქვენ, რომელსაც დაცვა აქვს. თქვენ როგორც ეტყობა მე ვსაუბრობ აქ ქალბატონზე. ქალბატონი, რომელსაც ადვილად ვერ ანებებს მამაკაცი თავს, ის არის ლამაზი, მომხიბვლელი, ყველანაირად შემკული, ფინანსურადაც ადომაც არა. მას აქვს დაცვა ისეთი, რომ მას ვერ შეეხება ვერანაირი ნეგატივი. ეს ალბათ სავარაუდოდ თქვენ ხართ. და რას გირჩევთ თქვენ ტარო? რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში ტარო? რას გირჩევთ ჩემო კარგო ტარო და რომ გაუშვათ ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. აქ ამოვიდა პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომ ნამდვილი ენერგო ვამპირი, ნამდვილი ენერგო ვამპირი, რომელიც პირში გიცინოდათ და სინამდვილეში გულში სხვა რამე უტრიალებდა. და ამას ძალიან მოხერხებულად აკეთებდა. კარგით, ახლა დავანებოთ ამას თავი ჩვენ, მაგრამ მე მაინც მინდა პირველი ვარიანტისთვის გავაგრძელო ახლა. ეს მაინც ეს წამსვლელია წარსულში. მინდა გითხრა პირველ ვარიანტელო. ეს არის წამსვლელი წარსულში. მოდით ვნახოთ ახლა სამშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს ხედავს, აი ნახეთ, აი ასეთნაირად. ეს არის არგანი, რომელიც დასტაში არის ყველაზე წარმატებული, ყველაზე მომხიბლავი და ყველაზე მაგიური ქალბატონი. აი ეს ხართ თქვენ. თქვენ შეგიძლიათ რომ მოიზიდოთ აი ძალიან კარგი მამაკაცი. აი აქ ერთი წამით რა ჩანს აქ? არა, ერთი წამით ამოვიდა ორი არკანი ერთდროულად ბოდიში. შეხავ. ამასაც ავიღებ ბარე. ესე იგი, თქვენი მომავალი სამშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს? იმიტომ ვაგრძელებ ამ პირველ ვარიანტზე საუბარს, რომ აი ეს ეხლანდელი რაღაცა ურთიერთობა ამოვიდა ცოტა ნეგატივში, ხო? და ასე რომ არ დავტოვო ეს ინფორმაცია, ამიტომ მინდა რომ განვახცო ახლა რა შანს რა იქნება. ცუდს კარგი მოსდევს ცხოვრებაში, კარგს ცუდი. ესეა მოწყობილი. აბა ვნახოთ თქვენ როგორ იქნებით. აბა ვნახოთ თქვენ. თქვენი პირადი ურთიერთობა, თქვენი პირადი საკითხები როგორი იქნება? რას იმსახურებთ სამყაროდან? მოდით აი ასეთი შეკითხვა დავსვათ. რას იმსახურებთ სამყაროდან? ვნახოთ. რას იმსახურებთ სამყაროდან? თქვენ იმსახურებთ ოჯახს, ბედნიერებას. აქ ამოვიდა მონეტების დედოფალი. თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს, კარგ ცხოვრებას, კარგ ბედს, კარგ იღბალს. აი და ასეთი ასეც იქნება. აი ნახეთ, აი სამართლიანობა მოითხოვს. სამართლიანობა, ზეციური სამართალი მოითხოვს, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი. და იქნებით კიდევაც. აქ არის დაფარული ინფორმაცია, აბა რისი
რისი თქმა უნდა მე დაფარულ ინფორმაციას ვნახოთ აბა. ვნახოთ რისი თქმა უნდა. აი ნახეთ რისი თქმა უნდა ჩემოკარგო. მოკლედ პირველი ვარიანტი ცუდად რო დაიწყო, იმდენად კარგად კარგი ინფორმაცია ამოვიდა პირად ურთიერთობაში. პირველი ვარიანტისთვის აი ისეთი ინფორმაცია ამოვიდა თითქოს აი რაც გაიარეთ ხო, იმის დასაკომპენსირებლად ამოვიდა ძალიან კარგი ინფორმაცია. თქვენ მალე დაგავიწყდებათ ის, რაც გაიარეთ შარშანდელი თოვლივით. დაგავიწყდებათ ჩემო კარგო, იმდენად კარგი მომავალი გელოდებათ. ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. თქვენ შეგიძლიათ ეს დასკრინოთ ერთი წამით. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ როგორც პროგრამა, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენთვის პირველ ვარიანტელებო. უნიკალური არკანები ამოვიდა ზედიზედ 4 არკანი. სასწაულიან პედაბირ. შემდეგ პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები სამშაბათ დღეს როგორ ხედავს ტარო. როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის? როგორ ხედავს აბა ვნახოთ სამშაბათი დღისთვის. სამშაბათი დღისთვის სიტუაცია რა ხდება? აი იგივე დემონი ამოვიდა. ესე იგი ნახეთ, აი ეს დემონი, გეტყვით ამას. ეს დემონი როგორც ეთქობა თქვენ საქმიანობაში ჩანს, აი თქვენ საქმიანობაში ჩანს ჩემო კარგო. თქვენ საქმიანობაში და აი ფინანსებთან დაკავშირებით რაღაცა ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ. ფინანსებთან დაკავშირებით ნახეთ, რაღაც თითქოს რაღაცა მთავრდება ფინანსებთან დაკავშირებით, ვიღაც პარტნიორი გადის, რაღაცა თითქოს იხურება, რაღაცა სამსახური, რაღაცა სამუშაო, რაღაცა ხდება. რაღაცა ხდება აშკარად ნახეთ, აი ემოციებთან არის პირდაპირ დაკავშირებული თქვენი ემოციები, რაღაცა გასვლა, რაღაცა მთავრდება. რაღაც უხეშობას აქვს ადგილი, რაღაც აგრესიას აქვს ადგილი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. კარგით. ეს დაუშვათ სამშაბათს გამოჩნდა ესე. ეხლა ვნახოთ სამშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს მომავალს ფინანსებთან დაკავშირებით. ეხლა ასე ხომ არ დავტოვებ ამ ინფორმაციას. როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს მომავალს? სამშაბათი დღის გადასახედიდან ვნახოთ ახლა როგორ ხედავს თქვენ ფინანსურ მომავალს, თქვენ სამუშაოს ფინანსურ შემოსავალს. ვნახოთ აბა ახლო მომავალში ვნახოთ. ესე იგი აქ ჩანს მიზანდასახულობა, მიზანმიმართულობა, რაღაც ენერგია, რწმენა და ინტერესი რაღაცა საქმის მიმართ. თქვენი ახალი რო იტყვი აღზევება, ასე ვთქვათ, აი პირდაპირ აი სასწაული. ესე იგი, მე აქედან დასკვნა შემიძლია ესეთი გავაკეთო, რომ მომავალი წელი, ახალი წელი თქვენთვის იქნება ბედნიერი, როგორც პირად ურთიერთობებში, პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით. პირველი ვარიანტელებისთვის ეს რა კარგი მოვიფიქრე, პირველი ვარიანტელები. ესე იგი, ვიზიდაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, აი მათვის არის, ვინც მიხვდება, რომ აი მათზე საუბრობ, გესმით? აი მათვის არის ეს ინფორმაცია. აქაც შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ორი არკანი ფინანსებთან დაკავშირებით. და მოდით შევამოკლებ ახლა, აღარ გვინდა ეს სოციუმში ურთიერთობა და ჯანმრთელობა. ჯანმრთელად იქნებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. და ვნახოთ ახლა რას გეგმავთ თქვენ სამშაბათი დღისთვის. ხო შეიძლება რაღაცას გეგმავდეთ პირველი ვარიანტისთვის. ხო შეიძლება რაღაცას გეგმავდეთ უძრავი ქონების ყიდვა, გაყიდვა, სასამართლოს გადაწყვეტილება, რაღაცა საბუთის მიღება, აი რამდენი რამეა, ხო? რამდენი რამე შეიძლება ადამიანმა დაგეგმოს მაგალითად რომელიღაცა დღისთვის. აი თქვენ რასაც გეგმავთ მაგალითად, აი დიალოგი საყვარელ ადამიანთან თუ რაც არის. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო რაიდერი, როგორ ხედავს თქვენს დაგეგმილ რაღაც მიზანს თუ გეგმას სამშაბათი დღისთვის. აბა როგორ ხედავს? თქვენ რა გაქვთ აქ დაგეგმილი? ვიღაცას რაღაც უნდა წაგლიჯოთ, არა მგონია, თქვენ არ ხართ ასეთი. აბა ვნახოთ. აშკარად რაღაცა მთავრდება.
სამშაბათი დღისთვის რაღაცა მთავრდება. მე მგონი ეს უკავშირდება პირად ურთიერთობას. რაღაცა მთავრდება და აი ეს ძალიან დიდი გამოცდილების მიღების შემდეგ თქვენი რო იყვნენ აღზევება იწყება. ახალი ცხოვრება. რაღაც ახალი პერიოდი, ახალი პერიოდი იწყება მოკლედ თქვენ ცხოვრებაში. დაინახეთ მიზნების მიღწევა, თუმცა რთულად, რთულად, დიდი ძალისხმევით, მაგრამ მაინც აღწევთ. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. შვენიერი, ლოგიკური განვითარებით. ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტია, ვნახოთ. რა ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტისთვის? სამშაბათ დღეზე ვსაუბრობთ. მეორე ვარიანტი. რა ინფორმაცია აქვს სამშაბათი დღისთვის? ტარო რაიდერს. ვნახოთ მეორე ვარიანტი. პირადი ურთიერთობა. თუ ჯერ არა, ჯერ ვნახოთ, ალბათ ზოგადად როგორ ხედავ სამშაბათ დღეს, აბა ვნახოთ. ზოგადად როგორ ხედავ სამშაბათ დღეს. აქ ამოვიდა განსწავლულობა, რაღაცა თითქოს ავლობთ, რაღაცა თითქოს საადვოკატო რაღაც. რაღაც აი ესეთი საქმეა, რაღაცა საქმე, საქმე. საქმიანობის დღე გაქვთ თქვენ, სამშაბათი დღე, რაღაცა გაქვთ გასაკეთებელი. აბა ვნახოთ, გადავხედოთ ცალკე თემებში. რა ხდება პირადი ურთიერთობა, პირველი პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა სამშაბათი დღისთვის როგორ ხედავს? ტარო რაიდერი, ნახოთ პირადი ურთიერთობა. აბსოლუტურად ყველა ბერკეტი თქვენს ხელშია, სადავეები და თქვენ მართავთ თქვენს პირად ურთიერთობას. თქვენ ხართ ძირითადი პირი, აი რაღაცა წამყვანი, აი ამ წამყვანი როლი თქვენ მიგიწყვეთ აი ამ ურთიერთობაში. ხოლო რაც შეეხება თქვენს მეწყვილეს, ის ცოტა ესე მოწყენილია. არ ვიცი რატო. მოდით ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცით რატომ არის მოწყენილი? იმიტომ რომ რაღაც ისე ვერ არის მისკენ საქმე, როგორც მას უნდა. შეიძლება ფინანსურად, ფინანსურად ალბათ მე მგონი უფრო. ინტუიცია, ინტუიცია არის განვითარებული ძალიან თქვენი. და ერთი წამით შეკითხვა დავსვათ. შეკითხვა დავსვათ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, რომელიც გამოჩნდა ახლა სამშაბათ დღეს, აი ესეთი ურთიერთობა თქვენს მეწყვილეს არაკმაყოფილებს ფინანსური მდგომარეობა თავისი. და მისი გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. მისი გრძნობები. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. აბა ვნახოთ. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. აი ნახეთ. მისი გრძნობები მიმართულია მის იქით, რომ დაოჯახება უნდა თქვენთან, მაგრამ ფინანსები უშლის ხელს. მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ძალაერთობაში თქვენ ორნი ყველაფერს შეძლებთ. თქვენ ორნი. აი ესეთი სიტუაცია პირად ურთიერთობაში. რა შეეხება ფინანსებს, ფინანსური შემოსავალი სამშაბათი დღისთვის როგორ ხედავს თქვენ სამსახურს, თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს? აბა ვნახოთ ფინანსური შემოსავალი როგორია თქვენი, როგორია თქვენი ფინანსური შემოსავალი. ვნახოთ აბა. სამშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს ფინანსურ შემოსავალს? თქვენი ფინანსური შემოსავალი ეხლა მაინცდამაინც არ ხართ კმაყოფილი. აბა ვნახოთ გზებს, ეძებთ გზებს, რომელიც უკეთესი, რაღაცა უკეთესი ფინანსური შემოსავლისთვის ეძებთ თქვენ რაღაცა გზებს. აი ნახეთ, ჩქარობს თქვენკენ რაღაცა. თვითონ გამოჩნდება გზა. თვითონ გამოჩნდება გზა, თვითონ იცით როგორ არის, რაღაცა შეიძლება მოისმინოთ, შეიძლება დაინახოთ, შეიძლება ვიღაცისგან გაიგონოთ,
რაღაც, მაგრამ ეს არის უკვე თქვენს მიერ უკვე აპრობირებული საქმე, იცით? თქვენთვის უკვე ნაცნობი საქმიანობაა ეს. დაცვა გაქვთ ჩვენიერი კარგი, ძალიან წარმატებული არგანია და არ არის გამორიცხული, რომ აქ კონდეს ადგილი სამსახურეობრივ რომანს. არ არის გამორიცხული აი ამ საქმიანობაში. და აბა მოდით ვნახოთ სამშაბათ დღეს აი ამ საქმიანობაში და აი ამ ფაციფუტში. ისა განვითარება ფინანსური შემოსავლის განვითარება ერთი წამით. ეს ცოტა ხანგრძლივი პერიოდი იქნება ამისთვის. აი ამ ფინანსური და რო დაიქოქოს ეს საქმე, ცოტა რაღაცა პერიოდი დასჭირდება, მაგრამ თქვენ ამისთვის ყველაფერს გააკეთებთ. ხო, აი ესეთი იყო ფინანსებთან დაკავშირებით და ბოლოს საკითხი დაგვრჩა, ეს არის სამშაბათი დღის ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის, ვნახოთ. სამშაბათი დღის ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის. ნახოთ აბა, სამშაბათი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ სამშაბათი დღისთვის. აბა ნახოთ, რას გეგმავთ თქვენ და როგორ. აქაც წარმატებული არკანი ამოვიდა, რასაც თქვენ გეგმავთ. რასაც თქვენ გეგმავთ, აი წყალი არ გაუვა, გამოვა ხუთიანზე. აი ნახეთ. იმპერატრიცა. გფარველობთ. უმაღლეს დონეზე ხელშეწყობა. სამშაბათი დღის ჩანაფიქრი, ხელშეწყობა უმაღლეს დონეზე, აი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ორი არკანი თქვენს მობილურებში ან კომპიუტერში და რომ იმუშაოს აი ამ ორი არკანის ინფორმაცია თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი ინფორმაცია მოგვაწოდა თქვენთვის ტარო რაიდერმა. ორ ვარიანტად გაიშალა ტარო სამშაბათი დღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. აქვე შეგახსენებთ ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის. ჩემს ტელეფონის ზომას 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ, ის აპლიკაციებით წერია, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება. კონკრეტულად თქვენი შეკითხების საფუძველზე დავსვათ აი ამ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ იმ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაძლიერებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასეთნაირად მინდა გისურვოთ ბედნიერი სამშაბათი დღე ქონოდეთ, ბედნიერი თქვენი დასახული მიზნების ასრულების დღე და ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატება, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.